მოგესალმებით ცხოველებო, დღევანდელ ვიდეოში განვიხილავთ რობზას დემოს, ავერპაში ნიპის წინააღმდეგ. ნახოთ რა გააკეთა სწორად, არასწორად, როგორი თამაშა, როგორც ხვდები არის კონექტორის მოთამაშე და პირველად უყურებ მეც კონექტორის მოთამაშის პაუს ავერპასზე და ნახოთ როგორ უნდა ითამაშო ზოგადად, ვინც კონექტორის მოთამაშეები ხართ და გავარკვევთ თან ახლა. დევში. აქ რა თქმა უნდა ახლა მაქსიმალურად ელოდება. Ar chkarobs. Idi albatobit itsian ro an shemoetenebian arame mzgavsi. Holomde uholdos. Nu ho, iseti araferi ehe gansakutrebuli gerjerobit, magram nenela nakhavt ra. Da ikerti kai killia igo ratkma unda ekhla. Intro konektori konektorshi ehe didi albatobit meore katse shemodeba, ai kho. An meore katsi iqo, magram shortidan shemovida ekats. A, dgevandeli video sponsoria skins maki.com-i. Gadat ikhart. Aigebt 5 dollarian bonus, romesats gamoiqenebt im shemtkhovashi tu daatreidebt 100 dollars, magalitat miigebt 5 dollars. Მიიღოთ აქაც 5%-იანი ბონუსი, თუ მაგალითად შეიტანთ 100 დოლარს დაგერიცხებათ 135 და ასევე შეგიძლიათ აქედან აირჩიოთ. ასევე შეგიძლიათ აქედან ფრიბიზე აიღოთ ყოველდღიურად მადლობა Skins Monkey-ს ამ ვიდეოს და სპონსორებისთვის და თქვენის. Ну ეხა განსაკუთრებულს ვერაფერს ვერ ვიტყოდი პირველ რაუნდში, მაგრამ ნახოთ ეხა როგორ გააგრძელებს თამაშს. აქ უკვე ისეთი მკარები ჩაუნტრია. ფოთაშორის ეგ ძალიან კაია, კარების ჩამტრევა ტერორისტებისთვის ცოტა დისკომფორტი და დისკომფორტია იმაში, რა ქვია. კონექტორში ყოფნა რა მაგის მერ. მაქსიმალურად აშოლდერებს, რომ ახოს არავინ არ მოეპაროს. რეალურად ზართული იქნება ახლა აქ თუ არ დაეხმარა თავისიანი. აი მოლოტოვი ჩამოუდე ზემოთა მხარე გაუსუფ თავის, რომ არავინ არ არის ზემოთა მხარეს, ესე იგი. Okay, ზიაპირებენ შესვლას ლონგიდან. ფლენქს ელოდება ახლა დიდი ალბათობით, რომ გაიგო ხმა ან რამე მსგავსი, ან უბრალოდ იცის რა, ან ერთმანეთის დემოებს როცა უყურებენ ხოლმე, რას როგორ როტაციას აკეთებენ, ეგეც კი იციან ერთმანეთზე. შეიძლება ხა რიგრიგობით უყურებდეთ, მაგრამ ესენი რომ ჩაუჯდებიან და სადაც დაუდეთ მანეთის დემოებს უყურებენ. Ну окей. აქ უკვე ბისკენ მიდის, ჯორტი დამოლა. ო, кай სურფი იყო. ნახე, აი კონექტორის გაცხრილობა კი არ დაიწყო რა. აი მე მაგალითად მაგაც ვიზავდი, რომ როგორც კი დავინახავდი, რომ ტიპი ჩემიანი ესრის კონექტორში კაც, ეგრევე დავიწყებდი მაგის გაცხრილობას და დიდი შეცდომაც იქნებოდა. აქ ახლა ეს მის კიდევაც ხმები რო ადიან ის მოთამაშეები. აქ წესით უნდა კონდეს ინფორმაცია რობზას, რომ ორი კაცია ეიზე. აი რას ვაკურდები, იცი ზედმეტად აი ნახე როგორ ჩეკავს ყველაფერს რა. ანუ ისი არ გადის, რომ აი რო ავიღო მაგალითად ხა მაუსი და ეგრევე გავაყოლო რა, ის როგორ აქ ხო და უჭირავს მაუსი, ეგრევე ესე და აქ რა, ანუ ესე ნაწილ რა. ესე კი არ ასრიალებს მაუსს, აი თუ დააკვირდებით. ნახე. რამეს როცა შეკავს. ნახე, ხტება მაუსი, ხვდები? ხოლმე თქვა, ნახე, ბიზა უნდა შევიდნენ. ან ეიზეს კაუტია და შეიძლება დაუჭრას ერთი ორი კაცი. საინტერესო ფლეშია, ანუ ალბათ წყლის, ხო, ან წყალს გაუფლეშა და ჰევენს მაგით რა. კონექტორი მაინც ბოლომდე აუხოლდა კონექტორს. აქ უკვე ალბათ ნიპი სეივზე წავა რა. აქ ისევ ბისკენ მიდის. დავიჯერო, არ არის კონექტორის პლეიერი.
Colectors playerul da, biscuit, dar disi se că ce în poziția de tamoșis. Cai gura, ca tu mi-ți hmaras. Ai. E ca la cele mai mari unde am avut de suca, n-ai. Ai patru. Te mai ești ertigat hmar în rau, tigris, ce o lovim cu deva. Ai, tan reza, uhold out, daiki de neha. Cam o slușa si tot, n-ai colebi cu namagram. Ai, ak și zlot, tausia, nu-mi sunt ahmare, bot, n-ai magram. Ai randena dicio da tu i sam roșor zecați, oi ga, sa interes. Ai cu tcați am vus sa kete, venu, bă. A, huțara, a, strafiga, kete sau o notriani. Nu, ce în poziția de tamoșop să se ghebize. Ar vici, mi-a luat urpa și armina, ca să mă celor ghid, ca trop să stai muta. Ai zis, dar ai rasat sa ketep schombera, tu ei scens asul la undara. Cați hrila și act of flashy. City pe crop soi cați ia dai hai ego cu city ziar da mochi de boli. Ram de net garis ca un șetenuas, tu ar garis ca un. Da, magis Mihaeli, tu coe, gada de se izera. Da, uite, web si mi șansă cu un dișel, mostă să șemă, uite, ca să gamă ura și o zurg și magra. Mereu că imazim picrit mi disro, city ras picrop, san șemul în maxim ochi, tu ar șemul. Nu e sami se rezoluția de opropatara ca și Eric, ne am ito. Ata s-a asociat asta cum de tamășups, full HD de tamășups. Care ga ne-a intrat zeki jivitari. Dar am tamăș za anu ghe psogoțiu ci feizi. Nahi, ai rogor zghitharit, croșers, nahi rogor am îndra webs. Aia, ca să e webs, abă, tnepida. Vă-s molotov iar uiți și rogor nu da, cu tău mă gram. Să interesă ce însă. Bina am cați frile să hă. Nahi rogor zghi molotov și chakroba, chakrobis mă gai, goi grebe antifsaș de dadigara. Și ea trială, tavi. Echa, nahe, pauzia ne biarian conector și da sa idan nu flasheps. Rogotski gasca deba gamboa conectorian broki gapica shorts. Acea izle va echa, nahe, ucă rogop trilops, imitor, nahe rogor ure da, ert helor mă cu da imnat grill de nucă. Ucă trilops. Biscuit mă brunde, raha nu coe, raha era gacheta, raha nu coe, orientri ai, este șed diodren, tau se ne bieze, uke, agați au uita, dați am uita biscuit, no, maximal urat, și au uit ronda mele, da, ha, ton bolos. Mara, ai randena ce vle ne izei gai, fa sac. Uke, am gamă brunde, ne dai mito, ta ne știi ca si mă uc like. Ok, bine, am raunța, este tura și bine. Zorgi unde au o să fac o la varianci. Anu is realul ati zrog amosulic oro imat pompi da e do des sami ca si se iuzet amosulic o. Es nahe sa tutebo da uko e flank 0 anu aranair șansa ruta o ebda titkmiso da e se iubi binat. Nahe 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 rai. O, ești sa interesu, ar si smoke-i, albat toaletebis. Nahe, si ti tu am trebuit, ra? Nahe, ești sa ertut biscuit, n-ar avin arța uita am raunci. Doi gata, tai am moment ce ari sa interesu comunicații smosmeni, aru ai rasa kete bend, ra? Rato colaus, m-am galtat carigan ne-am agasro, ai... Iscan ar avea unde-ți au ideea să ne avați. Cutiu e Iscan. Ul send.
მაქსიმალურად ელოდები, ანუ შეცდომა დაუშვან ახლა სიტის მოთამაშე. ვერა, აი ეგეთ მომენტში ხა ერთი კაცი რო ყავს მოკლული, რატომ უნდა დაუშვა შეცდომა, ხო? მე სულ მაგაზე ვჩხუბობ ხოლმე, რომ აი ამ მომენტში რანაირად ხდება ისე, რომ ბახუცებ და სამი კაცით მაგალითად 2-2-ზე რჩებია რაღაც. ნახე აი რასაც ვიტა. ნახე აი პროსტო რა რაუნდს აგებენ ახლა. უბრალოდ შევიდა სამი კაცი ლონგიდან. ისებისკენ ამჯერად უკვე აა მეთქი შორტზე შევატყდა და აი საერთოდ საინტერესო განსხვავებული მეების ნახვა რა ვი როგორ თამაშობს ნახე ახლა სამი კაცი ბიზე წამოვიდნენ ერთი კონექტორში ერთი შუა სოლდავს ეხლა ცუ ტაიმინგზე არ გამოვიყო პარალელიდან ნახე არა და წაიკითხა ეხლა აი ერთი კაცი აი ეს კაცი თუ გაატრეიდებ ზურგში რაღაც ეგ მაინტერესებს აი ეგა აი ნახე ტრეიდების სალა რა კარგად ყავდა ზურგში მე ალბათ ორივე ხილაკ საჭერს და ისე შვება აი შორტზე აპირებს ეხლა შეცვლა ნახე ეგრევე მარჯვნიდან ხედავ როგორ გადის მაგას ვიძახი რომ სულ ეგრევე მარჯვნიდან უნდა გაგჭიდა და ძალიან მარტივი ნახე რა ქილი აიღო წავა ეხლა სეიფად ითამაშებ ვიყავ მთავარი აქ მონსტრიდან არ გაცხრილოს ვინ აა შეუძლია პასიურ პოზიციაზე ითამაშოს იმიტომ რომ ეს იმის ალბათობა რომ ამ ადგილს გაჩეკავენ არის რავი 2% ალბათ მაგრამ შორტის ფლეში აქვს თავისიანების პროგრამა თუ რა შორტ აი ესეთი რაღაცები რატო ემართება კაუნტერს დღემდე ვერ გავიდა აი ლანი აქ მაინც რატო ემართება თუ პინგის თემა ნახე ხა ლოუ რო არის საპორტის იმაზე არის გადასული რა ეგრევე მოსის გაუფლეშებს და მე შევა კარიგან მაგრამ რა მოლოტოვი და ახვედრეს ჩემ ტაიმინგს და ჯობია ეხლა რობზა გაუშვან პირველი მაინც ლოუა აი მოსტრი გააჩეკინეს ეხლა და უკვე როტაციას დაიწყებენ წესით იქიდან სიტის მოთამაშეებს на ах садкდება ბროლან აი პოზიციაზე რო ყდები უკვე ღირსი ხარო წააგო მაგრამ სავარაუდოდ ფიქრობდა რომ კონექტორში დავადგები შორტზე იქნებიან და მაგ მაინც მოიგეს ეს რაუნდი ალაკი რაკნატოს მოგში შევიდა ის? არდა მეც გავიგე ხა აშკარად ხმა. ანა სმოუკში არ ამგონია იჯდეს. შორტზე გაიქცა უბრალოდ. ან ჩამოსასვლელი ადგილი როარ შორტის მან გაიგო ხმა სროლის და მანდიდან ან ემოთხია ერთი მაგიტო არის მისი მენა ზუსტად აიდან გესუსტები. ნახე ხა ენტრიზე როგორ შედის ტიპი რა. ამისიანები ხო ასაპორტებენ. ეხლა უყურე როგორ რამ უსაკეთებს, ან როგორ მიდის რა, რამ მიმართულებით რა. აი ეს როცა დაალაგებული აქვს ყველაფერი. ეხლა აი ეს უცოდ რა საკეთებს, ან ყველაფერი კიდია, ხედავ რა გააკეთა? ყველაფერი კიდია და პირდაპირ საიტს რაშავს რა.
ან იმიტომ რა შევდა პირდაპირ საიტს, რომ თავისიანების ფლეშები იცი სადაც კდება ზუსტად. ეგა აგუნდური თამაში ახლა. აი მაგ მომენტში რა, აი ვისაც გინდათ ახლა დამიწერეთ და მეკამათეთ კომენტარებში, რომ არა აქვს მნიშვნელობა როგორ ისრი, ანუ აი პროსტო იცოდე რომ აი სადღაც ხარ 3000 ელო და 3000 ელოს დონეზე ისვრი და მაგ მომენტში ყველა გააკეთებს kills, როცა შენიანი გიკეთებს სტორ ფლეშს. სტორი ფლეში გაუკეთეს და ამანიც როგორ უნდა შევიდეს და რა ადგილზე უნდა შევიდეს და სად წკდება ის ფლეშები რომ არ დაბლაინდეს. აი გიქხეს კლატრიკა, დებილი და მოყ. ეხლა პროსტო დისპაუნიდან და ტაიმინგზე გაუფლეშა შორტი, რომ ფიქრობდნენ რომ არის კიდე კაცი შორტზე. მაგრამ მე არაზოს არ ვეთანხმები ხოლმე პისტოლეტების ძინააღმდეგ ახლო რეინჯებზე თამაშს, ან კონექტორში, ან შორტზე. არის ხოლმე მაპები, ეხლა ყველა მაპს აქვს თითქმის ეგეთი ადგილი, სადაც შეგიძლია გახვიდე და სივრცეზე ეფაითო რა. ოუ შიტ, გაიგეთ ახლა ბიზერვა ბოლო კაცი, თუ შენ ეგრევე მიმდინარეობს. აა 4 კაციანი ბუსტია, ეს უბრალოდ ჩაკუძულები არიან ესეგები. ანუ სტრაფად კეთდება ეგ ბუსტი და რა შემთხვევაში იჭერ რა. მაგ ბუსტიდან იმას ვერ ხედავ სენდბეგზე რა ჯაფავებს კაცი. მაგრამ ხედავ ჰევენიდან თუ ხტება წყალში რა, მაგ იმაში ხედავ პროცესში. საინტერესო გე. სხვანაირად აგდებს ევენის მოქს, მე სხვანაირად დავიდა. ოფლეშია და ევენი ხოპდი არ, ევენი ათდა ამისი დასწა ჩემი ხდება. უფ ეჩილი იყო ლაკი, პროსტო ეხლა წყლის კაცი უნდა მოეწყოს და იქნება. ეხა ამას მოუწი. აი ხო ხედავთ რომ განსაკუთრებულს არაფერს არ აკეთებს რა. კაი, უკან მიმაქ სიტყვები. ну гундис თემაში ვიძახი რა თქმა უნდა, ეხა ინდივიდუალურად არავის არ ვაკნინებ მაგ. აა გუნდის თემაში რომ განსაკუთრებულს არავინ არაფერს არ აკეთებს, უბრალოდ სტრუქტურაა ესეთი გუნდის, რომ ერთმანეთს ავსებენ ტიპები რა. ეხლა იცის რომ აი მაგალითად ტიპმა მე რო აქ რაღაცას ვაკეთებ, ვიცი ჩემიანი პარალელურად რასაც აკეთებს და ეგაა ზუსტად გუნდი. ну да, кайя тавდები იმენა. ეს რო არ გევასება, რა ვიცი, ცოტა პრობლემები გაქვს ჩემი ეს. ევენ დაუსმოვა. გამოვიდა ევენ და ო ნაის ტრაი, გადააფრა რაუნდი გებდა. ეხა თავისიანი ფლეშებს ნახე. ხ
ფოტოშორს ეგეც ძალიან მომწონს რა, ექსტრატი რო აი რამოდენი წამი ელოდები აქ მოლოტოვის ჩაქრობას, არ უქროფ რომ იმათმა არ გაიგო ხმა, როგორც კი შემოვლენ რომ იტყვიან რომ აი შორტზე მოლოტოვი არ ჩააქრეს იმათმა, მაგ წამს აქროფ შენ და შენ იანს უკვე ნასროლი აქვს ფლეში და იმათ თავში ხვდებათ ეგრევე. Nu ne ide psa că te vei muze, hoies. Nahi, ai amas geunebi. Nahi, iscați blindia, ești tu mocla, ima sucrin de gaura, șau. Ar să-mi tuhar tu ermocla. Realul ăsta, titcos, coelas demo, ertmenezi ca usra, motabașe e bisra. Magram, ai ruagrove, pamțodrenas, coelas a sertat. Mag შემთხვევაში აი უკვე სუსხონაირი სტილის მოთამაშე გაიჩიტები რა, დამიჯერეთ. დავინის მომკიას დიდი აბოთობით. ის საფეიკებს. ეხლა აღარ გამოუვოთ ის და ფეიკებს, იმიტომ რომ ბროლონამ კაცი მოუკლა. გაიგო ხმა? აი იმენ აკვაუებს ტიპი შეხედეჩ. ნავის წინააღმდეგა ძალიან მაგრად ითამაშა ოვერპასი ძალიან. ორი რაუნდი იმენ ზედიზე დამან მოაგებინა ენტრის ხარჯზე. აი არ ეჩქარება რა არსა და იცის თავისიანებს ენდობა ბოლომდე. არ პანიკიორობს რაღაც დაწყნარებული, დარწმუნებული მოთამაშეა იმენ იცის რასაც აკეთებს. Daiți-o, e ca City Side. Nu a cheltuit pe ori raunde și n-a hoarmo cu City Side, dar magram. Umete s-o bază dat unul bolu, dar uprot City Side ga intercepta, nu over pe City Side, dar rogom ne-i tapă. Sunt ro prostul City Side are. Over pe City Mines. Asta tu ești City Side de mapia. Nahi, sa idem nadgeba, magra mici serti ca sa-ti margini rogos. Nahi. Na, kargat da adiga. A, robs. A, eset zan kargat, eset zan gamu gadgebat. Marto, shek izgrat, SMG simi vitan, shotgun isa raga cegeti timit gaketeba, ra. A, jaragit. A, chenien idgeba ak, ikuzeba. Nu prostor, adgebi tauze. Da, șorze tu tipi gamu, da, gai, gib, hmaș, e gizre, jump shot și mokla, i jump au imi tempec, hai, da, impec, ca scos ahto, an hai, șoț, ahar, mașina, ce orad, mi-a putut cuieb. Hai, am, hai, am fost eu, nu. Magi, tam e o seba, SMG. Aici am arătat data o esrobza. Ideal bătăvi trăcă n-am dini că nu cuai scăne arcana nesen. An shortiari an ani se obișa pireve. Aia shadow e 20 giga octroi să det an city sites ra. Terorist roșie modi și kidani rats chance n-a xe xe ganate boli adgili cu emot. Mag adgili și cerdili și emot ispiruali. Rara e rogor da stories long door și roșie dihar piruali. Rob za suka una kone sinforo PR-i cu ala varianci. Da, pe tău nega ura și să... Păcă urmă gaigo echa da uge rău magis, mă rog, șorțe ca țigam mă uite ime. Ok, unde bit, le trei ca amet, chiar mi-e gerebs, mă. Hai veni da negreve, flash-i ac ceacerile monstre, stui simitro. Ura și iar ies, auzi le văd ga cerebs, rași tot a hanimainz.
ან თუ შემოვლენ ბლაინდები იქნებიან და მაგ თემაში ჯობია ხოლმე თუ მიდიხართ ანუ მაგალითად ერთი კაცი არის როტაციის კაცი მაგალითად ტვისცა რომელიც ჩადის და რასაც მე ვთამაშობ ხოლმე და სტრიმზე რასაც უმეტესად უყურებთ ხოლმე ჩადის ამოლოტოვებს შორტს ანეიდებს რაღაცა კონექტორს ხრილავს რაღაც შორტს ხრილავს ერთი არის პირდაპირ კაცი რომელიც მონსტრზე გარბის მეორე არის საპორტი ანუ ეს რომელმაც დააგდო მონსტრის სმოუკი და ფლეში გაუკეთა მონსტრს რომ არ გამორაშონ ეგრევ იმ შემთხვევაში ახლა უკვე შეუძლია ავიდეს ზემოთ აი გახმა ხო? აუ არა ბიჭო იმენა. აი თავზე იმენა აქვავებს ტიპი. მაგიტომ მევასება რა. ძალიან underrated-ია ტიპი, ძალიან იმენა რა. აი როგორ შეიძლება არ გევასებოდეს ეს ტიპი ვერ ხვდები. მამეთ რა რანაირად რა გამოდის underrated ტიპის ყველაფერი აქვს მოგებული ჩემ ვარა იმენა ესე რო ესროლა ტიპს ანუ ხო წარმოგიდგენიათ ეს 1920-1990-ზე თამაშობს რამდენი ხანია უკვე ანუ რაც თამაში დაიწყო მე მგონი მაშინ მაგ დროიდან თამაშობს ეგრე რა და ჩემთვის რო ტიპს ესე ესროლა რა აი დროის როცა FPL-ში აბრალებდნენ შეთერობას რავი აი მეც დავაბრალებდი ახლა სასწაული აიმერია ძან უბრალოდ ჩემი შალ სასწაული აიმერი კი არა სასწაული მოთამაშია აი შეიძლება არ ქონდეს ახლა როგორც ნიკოს აქვს მაგრამ მანდეთან ისე როიცოდეთ კონექტორში თუ მოდის კაცი და shift-ით მოდის ფეხებში ხდება ტყუები რა როიცოდეთ მან სადაც ხრილავთ თუნდ კარები უნდა იყოს შემდროულ ნახე, აი ამ მომენტშიც გეუბნებით, ხა რამდენად ნდობა აქვს ერთმანეთში რა. რო აი ერთი წამითაც არ იხედება ტიპი უკან. ის რო იმენა თავისიანი არ დააღალატებს. ჩემი აზრით სიტუაციაში ძალიან საინტერესო იყო, აი რო უყურე ხა მე ბიშკე რაღაცებს, ამისას გამოვიყენებ ხოლმე აი როცა დაკეთებ და კონკრეტულად რა. ხა ჩაბოა თავისიან წესს და უბეიტებს არა? აი მოვიდა ბროკი. მაგრამ ესეთ მომენტებში როცა იცი ხოლმე რომ აი ერთ კაც კონექტორში დაინახავ და გარბის მერე რაღაც პონჩი მაინც ჩეკავ რა. აი ამ გასწა. აუ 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 აუ. იმენა ყველა მხრიდან მოლოტოვი შემოუგდეს. ეხა უკვე იციან ორი კაცის ინფორმაცია. რა საკეთებს კონფიგურაცია? აუ ვაუ, ჩემი კაი. ჩვენთვის ფლეში ეგრევე რეინა ნახე კედელს ეყუდება. აა და როგორც კი ფლეშის ხმას გაიგებს, გაიხსნება ეგრევე. აი როგორც გითხარი. ან შუაზე ამოსული თუა ტიპი ფანტანთან არამე მაგეთ პოზიციაზე, ჩვეულებრივ დაიჭერა. ჯაი მე მგონია რომ
მე ვთვლი ეს მოთამაში არის ერთ-ერთი ყველაზე ჭკვიანი, თუ ყველაზე ჭკვიანი არა Counter-ში რა. ეს ვინც არიან პროები ძალიან მაგარი. მადლობა ცხოველებო, რომ უყურეთ ამ ვიდეოს. ასევე დამეწერეთ კომენტარებში, ვიზე შეიძლება გადავიღოთ შემდეგი ვიდეო. ვოუცაც გავაკეთებ, მაგრამ მაინც დამეწერეთ კომენტარებში. ასევე დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხებისთვის, არ გქონდა მოწერილი და თქვენც ადიოს. გაკოცთ.